დაბადე იწყე. აოდი ბიჭო, ვითამაშოთ, მოვიდინოთ თოფლიო, ამერიკაში დაიწყო, როგორც იქნა მსოფლიო. ზოგი იგეთი გუნდია, ვერასდროს ვერ მაიგებს, ოდა იქნებ შავერიოთ, ვერავინ ვერ გაიგებს. მსოფლიოთას ჩემი აზრით, გერმანია მაიგებს. ზამე რა გერმანია, მაცანე მეზობეო. ეს გუნდები ვერ ვიპოვნე, გაიჭედა საიტი, მაგარ ფეხბურთს კვირდებიან, კაბო-ვერდე ჰაიტი. გონისიც არ იციან, გურც რომ უნდა ეგორა, თურმე ქვეყნები ყოფილა, მეკლიჩკები მეგონა, ბრაზილია გაიმარჯვებს, აბას ვერა გეგონა. თურმე მართლა არსებობენ, მესი ზმარი მგონია, კურასაო არსებობს და თან გუნდიც კი ხორია. ჩატ-ჯიპიტიმ მაიწერა, გამოვშტერდელ ამისო, გუგლმა კიდე პირდაპირ ეგ სატრიალში არისო. თამაშისა რა გითხრათ, დასახელებაზე ვხალისო. დაუძახეს უზბეკებს და დაუძახეს ერაყლებს, წელს მსოფლიოზე ვიხილავთ განურჩევლად ყველა კერძს. აქ ისეთი სასტავია, სასწაულსაც ჩავიდეთ, კუბანში მიიჭემ შევკრიბავ, იქნებ ჩვენც კი გავიდეთ. მამკალი და თან მგონია, მსოფლიოსაც ავიღებ. აბა რა. ყოველი დღე დაიწყება ერთნაირად თევზ ლუდით, როგორც ვატყობ ამ ზაფხულში, გამასუქებს ფეხბურთი. ამისთვის თავს ვინახა, უკვე 4 წელია, თქვენ ადვილი არ გეგონოთ, სპორტსმენობა ძნელია. 20-იანი ცალკე მიდებს, ჯერ არ დამილევია. ქალბატონე მოგვისმინეთ, ნუ დაგწდებათ ჯერ გული, ეს ერთი თვე კაცებს აგვაქვს პულტი გაფორმებული. რეალი ნუ შეგაშინებთ, თუ აღნიშნეთ გატანა, ცოტა ხანი თქვენც მოგიწევთ ამ კვირილი სატანა. თუ გიყვარვართ ჩვენი ხატრი, გვეითმინეთ ბადარა. აბა რა ურავ. ხალხს თუ კითხვა გაუჩნდება, მიხომარო სად წავა, შენი შოუც სერიალიც რუსთავი ორზე გავა. დრო ცოტათი შეიცვლება ლოგიკა ამაში, თუ კი ზოგჯერ დაემთხვევა რომელიმე თამაში. დიდი მადლობა ქსოვრელებს, ჩვენზე იყო შაბაში. ადე ვიდრე წავიდე.